საღამომშვიდობისა. Ჩვენ ვართ ტელეკომპანია გურია ტივის ეთერში, ტრადიციულად ვიმყოფებით ლიტერატურულ კაფეში 8+1 და ვიწყებთ გადაცემას წიგნის ემოცია. Ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი ძალიან აქტიური, ოზურგეთელი და საკმაოდ საინტერესო ადამიანი თამარ ლურსმანაშვილია. მოგესალმებით თამარ. მოგესალმებით, საღამომშვიდობისა. ძალიან მიხარია, რომ მომიწვით გადაცემაში. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ და ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვის შენი შთაბეჭდილებების მოსმენა იმ წიგნის შესახებ, რომელსაც ახლა გააცნობ მაყურებელს და აქვე მინდა დავამატო, სამწუხაროდ ეს წიგნი წაკითხული არ მაქვს და ამიტომ ყველაფერი დღეს მე მგონი ამ გადაცემაში შენზეა. უპირველეს ყოვლისა, ამ წიგნის შესახებ მართლაც არაფერი არ ვიცოდი. თბილისიდან დამირეკა ჩემმა მეგობარმა და მითხრა, რომ ერთ-ერთმა ადამიანმა შორენახო ხომ დაწერა კარგი წიგნიო მითხრეს და თუ შეგიძლიათ რომ შეიძლება წაიკითხო. მაგრამ მე ეს ოზურგეთში რომ მოვიკითხე, არ იყო ეს წიგნი და ჩემმა მეგობარმა ახლოსმა როგორ თამთადოლიძეს დავავალე და მათ ჩავიდა და თბილისში მომიძია ეს წიგნი და მომიტანა მაჩუქა სახსოვრად. ანუ ავტორი არის შორენა ხოხუა, როგორც არის. მაყურებელს რომ ვაჩვენოთ რა წიგნზე არის საუბარი და რა ქვია სახელწოდებას რა. ეს წიგნი არის შორენა ხოხუას არის დაწერილი შემოვალ ეტლით, თვითონაც ტრანირებული იყო ნავარიები გოგონა არის და მის ცხოვრებაზე დაწერა ეს წიგნი და ამიტომ დამაინტერესა მე. აქ არის რომანზე არის თავარი გმირი არის ელა, რომელიც არის ეტლით მოსარგებლე გოგონა. მოხდება ავარიაში და ასე შემდეგ თანდათანობით ანუ ავარიის შემდეგ მიიღებს ტრაუმას. ავარიის შემდეგ მიიღებს ტრაუმას და დაჭდება ეტლზე. ზოგადად როგორ ვითარდება წიგნში მოვლენები და უშუალოდ ვისაც არ აქვს საკითხული ან აწი უნდა წაიკითხოს ან აინტერესებს საერთოდაც არ აქვს დრო კითხვისთვის. ანუ სცენარი ორიგინალურია და მე როგორც ვიცი ამ სტილის სიუჟეტი ჯერჯერობით სხვა წიგნებს ქართველი მწერლისას არ ქონია და ამიტომ მე მგონი კარგი გამოხმაურებაც აქვს ზოგადად ამ ტექსტს. რამდენადაც ვიცი ბესტსელერი არის და ოზურგეთში ახლახანში შედგა ამის პრეზენტაცია, თვითონ მწერალიც ავტორიც იმყოფებოდა ოზურგეთში აი ამ კაფეში შედგა ეს პრეზენტაცია და მე ვესალმები და მეც მინდოდა რომ როცა წიგნი წავიკითხე, დამოუფლა სურვილი და ცნობის მოყვარეობა არ მასმენდი, რომ მინდოდა რომ გამეცნო თვითონ და მართლაც ასე რომ ადრე ასე კარგად დადულასრულდებოდეს ნატვრა ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ჩავიფიქრე სურვილიდან და ოდესმე თუ შეხვდები ამ წიგნს ნახე შევხვდი. საკმაოდ უბრალო ადამიანია და წიგნში არის ასახული დამოკიდებულებაზეა თუ როგორ ადამიანი გოგონა იყო ჩვეულებრივი ლაღად მოსიირნე. ერთ დღეს მოხდება ავარიაში და შემდეგ მისი ცხოვრება იცვლება რადიკალურად და ზემოდან იწყებს ყურებას ადამიანების თვითონ ეტლით შემოვალ, ეს იმიტომ ქვია ამ წიგნს სათაურად. და დამოკიდებულება ადამიანების არის აქ მე როგორ აკითხრათ, გარემოზეა საუბარი, არის სიყვარულზე, რაც მთავარია წიგნის მთავარი, რაც არის აზრი, არის სიყვარულზე, რომელიც ამ გოგონას შეუყვარდება ცხოვრება მშვენიერია და აგრძელებს ცხოვრებას. ძალიან საინტერესოა, მე მგონი თვითონ სიუჟეტი მართლაც ორიგინალური არის და გამორჩეული. რა მაინტერესებს თამნა? როგორ ფიქრობ? რეალურად, როგორც რეალურ ცხოვრებაში ხდება, რა წინაღობებიც ეტლით მოსარგებლეებს დღეს აქვთ რეალობაში, ის წინაღობები და ის პრობლემები არის თუ არა ისე ზუსტად ასახული წიგნში, რაც ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ვხედავთ ხოლმე რასაც. ნამდვილად ეს წიგნმა თავისი მნიშვნელობა და თავისი სათქმელი იმით თქვა და იმიტომ არის მკითხველისათვის საინტერესო, რომ ზუსტად დეტალებში არის გადმოსახული თუ როგორ ცხოვრობს ეს ადამიანი ეტლით და როგორ არღვევს იმ სტერეოტიპებს, იმ ბარიერებს, როგორ უძლებს განსაცდელები ატყდება თავს და მაინც იმას ფიქრობს ოპტიმისტურად, რომ ცხოვრება მაინც მშვენიერია და ცხოვრებას აგრძელებს, სწავლობს. აქ არის კიდევ სპორტსმენია ეს გოგონა, რომელიც პარაოლიმპიურში არის, მშვიდოსანი გოგონა არის და შემდეგ დაისახავს მიზნად, მიდის უცხოეთში და იქიდან ჩამოდის გამარჯვებული. ანუ არ უყურებს იმას, რომ თვითონ ეტლზე არის, მაინც ბრძოლობს და ცხოვრებას აგრძელებს ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ წარმატებით და დაბრკოლებების თან დაბრკოლებები ახლავს ცხოვრებას, მაგრამ მაინც აგრძელებს. ანუ დაუძლებელი სურვილი ყოველთვის აქვს ამ დაბრკოლებების გადალახვისას. ეს მუხტი, ეს ბრძოლის უნარიანობა და ეს პრინციპულობა, რაც ამ პერსონაჟს აქვს, რომ დაძლიოს წინაღობები და წინააღმდეგობები ზოგადად ცხოვრებაში.
მე ვიცი რომ ესეთი ხასიათი გაქვს შენც, იმიტომ რომ დიდი ხანია გიცნობ და ვიცი რომ ძალიან პრინციპული ადამიანი ხარ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. მინდა რომ შენს თავზე მესაუბრო ამ მხრივ, აი რა წინააღმდეგობებია და როგორ მოახერხე და რამდენად ადვილია ეს ამ ყველაფრის დაძლევა და ასევე იმ ადამიანებს რომ უყურებ, ვისაც იგივე პრობლემები აქვს, რაც შენ ამ წიგნის პერსონაჟს ან ავტორს. ისინი ნებდებიან თუ შენსავით უდგებიან ამ პრობლემების დაძლევას, ან მეთოდები იგივე აქვთ თუ განსხვავებულია? მე საკმაოდ გამიჭირდა 2 წელი ნამდვილად დეპრესიაში ვიყავი და შემდეგ მოხვდი ისეთ გარემოში, რომ მე ხომ საგულმოქმედო ასოციაცია გურიაში მოხვდი და იმის შემდეგ ვისწავლე ადამიანებთან ურთიერთობა, იქ უნარჩვევები გამომიუმუშავე. რა თქმა უნდა, ცხოვრება ძალიან ძნელია, მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, მე 9 კლასში ვიყავი, როცა ეს ტრაგედია შემომთხო და მართლაც ბავშვი ვიყავი და არ ვაცნობიერებდი თუ რა მომელოდა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დაბრკოლებები, განსაცდელები გადახვდა თავს და ერთდღესაც ჩემ თავს ვუთხარი, რომ მე შემიძლია ის გავაკეთო და დღემდე ასე ვბრძოლობ. მეც მიხდება რაღაც განსაცდელები, ბარიერები, დაბრკოლებები, მაგრამ რაც უფრო განსაცდელი მიხდება, მით უფრო ძლიერდები. ძალიან კარგი. რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ მსგავსი პრობლემები, ან ეს მუხტი შეგიმჩნევია თუ არა მათში, რაც შენ გაქვს დაუშვათ? თუ სჭირდებათ ხოლმე მათ შემოძახება, ან შენგან რჩევების მიცემა, ან ასე შემდეგ? ნამდვილად ძალიან ბევრია მოგეხსენებათ საზოგადოებაში არსებობს ის დამოკიდებულება, რომ ჩვენ რატომღაც სიბრალულის და რაღაც როცა ქუჩაში მე გამოვედი, ყოველთვის ხონერად მიყურებდა ადამიანები, მაგრამ ეხლა ნაბიჯ-ნაბიჯ მე ვიცი, რომ რაღაცა ზურები არსებობს. ეხლა რომ გამოვდივარ ქუჩაში, მე თვითონ მიხარია ქალაქში სეირნობა, რომ რაღაცები რომ იცვლება იქ, სადაც შევდივარ, თუნდაც ამ კაფეში შემოვდივარ ჩვეულებრივად, არანაირი დაბრკოლება არ მაქვს. თუნდაც დაბრკოლების ჩართვა მიხარია ყოველთვის, სადაც მე შევდივარ და არ მაქვს დაბრკოლებები, ძალიან მიხარია და ყოველთვის სასურველი სტუმარობა და მაგრამ სადაც არის დაბრკოლებები, ყოველთვის ვამბობ ჩემს სათქმულს, რომ თუ არის შესაძლებელი, რომ ეს გაკეთდეს და მე მინდა რომ მოსარგებლეები კი არა საერთოდ შესაძლებლობის მქონე ადამიანებს მოუწოდოთ, რომ სახლებში ჩაიკეტებიან, გამოვიდნენ გარეთ, ცხოვრება მშვენიერია და ისწავლონ, განათლდნენ და ბოლოს მაინც დასაქმებისკენ მივიდოდნენ, საკუთარი თავი მაინც პროფესიაში იძინონ და შემდეგ დასაქმდნენ. ბოლოს ერთ-ერთი რაღაც მინდა ვთქვა, ამ დრომდე პირადი ტაბუდადებული თემა მქონდა, მე თქმა უნდა სიყვარულზე არ მქონდა საუბარი, მაგრამ ამ წიგნის შემდეგ ემოცია იმით დამებადა, რომ ნამდვილად მეც მინდა მქონდეს სიყვარული და მინდა რომ სიყვარულით ვიცხოვრო, თქმა უნდა ეს აი ამ წიგნის საშუალებით ნამდვილად დავწმუნდი, რომ სიყვარულს ნამდვილად დიდი ძალა აქვს. ნამდვილად და ალბათ ამას ყოველი ფეხის ნაბიჯზე უგრძნობთ ხოლმე და ყველგან მკითხავს ადამიანური ურთიერთობრივი, მეგობრული, დაძმული ესეც სამნამხელა რამ არის. ცხადია. თამარ, შენ ახსენე პროფესიები, ის რომ ამ ადამიანებს შეუძლიათ ჩვეულებრივად საზოგადოების წევრები იყვნენ და არ იყენებენ ხანდახან ამ შესაძლებლობაზე სახლში რჩებიან და შეუძლიათ დაეუფლონ პროფესიებს, ან იყვნენ აქტიურად საზოგადოებრივ პროცესებში, თუმცა რა მაინტერესებს, რამდენად არის ზოგადად საზოგადოება და სისტემა მორგებული, ანუ არის თუ არა ისეთი პროფესიები, რასაც შეიძლება რომ კონკრეტული პრობლემების მქონე ადამიანები დაეუფლონ, იარონ ყოველდღიურად სამსახურში, ზოგადად საზოგადოება რამდენად არის რაღაცნაირად ადაპტირებული ამ საკითხების მიმართ? საზოგადოება ეხლა წამოვიდა ეს პროექტები, ეს ეთნიკოსარგებლები, რა თქმა უნდა იქნებოდნენ ძალიან ნადრეს, მაგრამ ასე გამოჩენილები არ იყვნენ, ასე არ იყვნენ დასაქმებულები და მე ვამბობ, რომ საზოგადოება მაწიდაძე უნდა ისწავლონ, რომ ჩვენც უნდა მივცეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენც უნდა გამოვიდეთ საზოგადოებაში, ჩვენც უნდა შევახსენოთ თავი, რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ჩვენ საზოგადოების წევრები ვართ. ჩვენ რა თქმა უნდა მე ისეთი პროფესიული ისეთი დასაქმებაზე არ დავიწყებ მუშაობას, სადაც უბრალოდ ფასადური იქნება. რაც მე შესაძლებლობა მექნება ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში ვისწავლე და შემდეგ დასაქმდები და რა თქმა უნდა ის გარემოც უნდა მქონდეს მოწყობილი, რომ მე მივიდე და ჩემი საქმე გავაკეთო. ხო არ გაქვს რამე გეგმები ამ მხრივ, რამე ინტერესი დავუშვათ რომელიმე პროფესიის მხრივ ან მიმართ? მე მდივან რეფერენტული დავამთავრე შემდეგ, ჩემ ტრაგედიის შემდეგ კოლეჯში კაც რაღაც პრობლემები მქონდა, მაგრამ ნამდვილად დიდი მადლობელი ვარ, რომ მართლაც კარგი სტუდენტობა ვიგრძენ, მქონდა ყველა დავმეგობრობ და დღემდეც მეგობრობ
და მინდა რომ შეზღუდული მქონე უფლებების დაცვის კუთხით წავიდე და კითხულობ უამრავ წიგნებს, მუხლებს, კანონებს, მინდა რომ ჩემი ქალაქი ნაბიჯ-ნაბიჯ შეიცვალოს და იყოს ადაპტირებული და მე როგორც მახსოვს შენ ტრენინგებიც გქონდა თუ სალექციო კურსს კითხულობდი ამასთან დაკავშირებით ფასილიტატორი ვიყავი პროექტების ეხლა მინდა ინკლუზიური განათლებით წავიდე სკოლებში ძალიან ბევრი არის ამ კუთხით სამუშაო და მიმღებლობა გავზარდო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე რა თქმა უნდა ბევრი არიან გადამზადებული მასწავლებლები მაგრამ თვალსაჩინობის მიზნით როცა სკოლაში შედიხარ უფრო მეტად მიგვიღებს საზოგადოება და ბავშვები მინდა რომ ამ კუთხით რაღაც პროექტის სახით მაქვს რაღაც პატარა მონახაზი და მინდა რომ ეს პროექტი დამიფინანსდეს და 3-4 ადამიანი მიყოლება გორჩი როგორც ისინი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები არიან და ჩვენ ამ პროექტს გავუძღვებით. წარმატებებს გისურვებ და დარწმუნებული ვარ რომ სიცოცხლის უნარიანი და რაც თავი სასარგებლო პროექტი იქნება. ყველასთვის ვინც იქნება ამ პროექტის მიმღები თუ მონაწილე. ნამდვილად აი ამ წიგნში ზუსტად იმიტომ არის აღწერილი მის გოგონა იბრძვის, სწავლობს, შემდეგ სპორტში ჩაერთვება, არ უყურებს არავის, მარტო ცხოვრობს დამოუკიდებლად როგორც მე ვცხოვრობ ისე. მინდოდა უბრალოდ ცხოვრება, მაგრამ არ გამომივიდა და არ მოგცეს საშუალება ალბათ. არ მომცა ოჯახმა საშუალება. დღემდე ეშინას უცბად დამაგვიანდება, სულ მირეკავენ, მაგრამ მინდა რომ მართლაც დამოუკიდებლად მე ცხოვრობ. ეს ყველა დედისთვისებაა პრინციპში აბსოლუტურად ყველასი. მოდი ლიტერატურას რო დავუბრუნდეთ ისე ზოგადად რა როლი უჭირავს კითხვას შენს ცხოვრებაში რამდენად ხშირად ახერხებ ან დრო და განწყობა გაქვს ამისთვის რომ იკითხო ხოლმე წიგნს რატომღაც როდესაც ეს კომპიუტერები შემოვიდნენ ნამდვილად დაშორებული ვიყავი ყველანი ასე ვართ ალბათ მე არ ვიცი ალბათ ყველანი მასეა და წიგნის წაკითხვის ხალისი და რაც სულ სხვანაირად დამეუფლა საკმაოდ რო დავწვევი, რატომღაც მინდა რომ სულ წიგნი წავიკითხო. კი, კარგია კომპიუტერში მზა პროდუქცია, ინტერნეტში რაღაც დაგოგლო, მაგრამ წიგნს თავისი სურნელი აქვს, გადაფურცლავ. აი, კითხავთ რაღაც დეტალები, ის არის ძალიან ემოციურად განეწყობი და შემდეგ იმ გმირების მსგავსად წარმოიდგენ თავს იმ მომენტებში ხარ ის სურათი წარმოგიდგენ შხაპუნა წვიმა ფანჯრებზე კაპაწკუპი ეს ყველაფერი სულ სხვანაირი რაღაც მაინც წიგნს სულ სხვანაირი ხალისი და ემოცია ახავს რა სიტყვად თამნა ჩვენს მაყურებელს ვისაც არ უყვარს წიგნის კითხვა ან მართლაც ამჯობინებს რომ კომპიუტერით ისარგებლოს ხოლმე რა უპირატესობა აქვს წიგნს გარდა აი რაღაცა რომანტიული საფუძვლისა რაც შენ ახსენე წიგნის სუნი და ეს შეგრძნება მეც შენსავით ვარ სუსტად მაგრამ რატომ უნდა იკითხონ წიგნები ადამიანებს მან შენს ანატოლებს ან უფრო ახალგაზრდებს კიდე ჩვენზე რა სიტყვოდი ლიტერატურის შესახებ კომპიუტერიც კარგია რა თქმა უნდა და ახალი ტექნოლოგიები თავისთავად თანამედროვე სამყაროში ცხოვრობდა მაგრამ წიგნი ჩემთვის მაინც მე ბავშვობაში მინდოდა ფილოლოგი გამოსულიყავ სანამ სკოლას და ნუ ჩემი ოცნებები ეს იყო რომ ყოფილიყავის ფილოლოგი გამოსულიყავი და მინდოდა რომ მაგრამ ეს რატომღაც ჯერჯერობით ვერ მომესწრო მაგრამ ვიუძვი მაგისტრის არა ისინი პროექტს განახორციელებ რომელსაც უკვე ისაუბრე ეს პრინციპში რაღაცნაირად კონტაქტს მოსწავლეებთან და მათთვის რაღაცა საკითხების სწავლებას მაინც გულისხმობს. კი, ერთ პერიოდი მქონდა ერთი ტრენინგები რო გავიარე თბილისში, შემდეგ სკოლები რამოდენიმე სკოლებში ჩავატარე სიკეთის გაკვეთილები და ძალიან წარმატებით იყო, მაგრამ წიგნის საკითხვა სულ სხვა ხალისია ჩემთვის, უფრო მეტად როგორ გითხრათ ანუ როგორც შენ აღნიშნე, მაქსიმალურად ხდება პერსონაჟის ტყავში შეცდომა და მასავით განიცდი ყველა გათავისება ხდება იმ დროს ხარ წიგნში ჩართული თავიდან ბოლომდე და გრძნობ თუ რას გრძნობს ის პერსონაჟი ამ დროს. ეს არის ჩემთვის წიგნი. როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, ავტორი ამ წიგნის გაიცანი თან ძალიან სწრაფად. სურვილიდან სწრაფად. შორის ეს გავიცანი ეს ადამიანი კომპიუტერის საშუალებით, Facebook-ით გავიცანი და მეგობრით და მე ნახე ოზურგეთში ჩამოვიდა წიგნის პრეზენტაციაზე. თვითონ ძნავარებია ეს გოგონა, იმედის გმირებში ყოფილა ადრე და ნამდვილად არ უჩვენე, უბრალოდ
მქონდა განაგონი შორნახო ხო იყო იმედის გმირი, მაგრამ მე ავარიაში მოხვედრილა 5 წელი ეთკეთყო მოსარგებლო ყოფილა და შემდეგ ეხლა ეს ადამიანი დადის ფეხზე მონდომებით, ვარჯიშებით რაღაც მას არ ქონდა მე მგონი ამდენად თვითონ თქვა ზურგის ტვინი დაზიანებული და ამიტომ ახსნა მალე. ანუ კი იყო შესაძლებლობა რომ მან გამოიყენა მაქსიმალურად ოპერაციული ჩარეებები ძალიან ბევრი ოპერაციები დაჭირდა, მაგრამ ხა ჩვენ შემთხვევაში მეც დღემდე ვბრძოლობ, მაგრამ დრო ყველაფრის ალბათ მკურნალია. და ალბათ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი რაღაცა თვალსაზრისით მაინც ყოველ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავი. და ბოლო კითხვა მაქვს, აი იმ ადამიანებს რამდენჯერმე ვახსენე უკვე იგივე პრობლემის მქონე ადამიანები, მაგრამ მე მგონია რომ შენ მათთვის ხარ მაგალითი. ანუ როგორ შეიძლება რომ დაძლიეს სირთულეები იყოს საზოგადოებრივად აქტიურიც, წარმატებულიც და ყველანაირად რეალიზებული პიროვნება. ხო, ეს მათთვის რთულია, მაგრამ იქნებ რამდენიმე რჩევა მისცე ჩვენი ტელეეკრანიდან. თავად პირველ რიგში და უბრალოდ ყოველთვის რწმენა უნდა ქონდეს ადამიანს, რომ მე ეს შემიძლია. თავის თავს უნდა კითხოს ერთხელ, რომ მე მაგალითად როცა მქონდა რთული პერიოდი, დავდექი საარკეში ჩავეხედე, თქვი რომ ეს სულ ერთი ფორონები ლოგიზები ჭაჭული ვიყავ, გათინდებოდა და აღამბო. ხო, დეპრესიული პერიოდებიც ახლავს ცხადია. რა თქმა უნდა და სულ ერთი ფორონები და მეც სატოფო დავთქვი დღეს რომ მე შევძლებ გადავდავამნაბის და რწმენა მივეცი ჩემ თავს. მე ასევე ურჩევ შესაძლებლობის ქონდაპირებს, რომ ნამდვილად არ ჩაიკეტოს სახლში, სახლიც კარგია, ყველაფერი, მაგრამ საზოგადოების ჩართულება უფრო მეტად გააქტიურებს, უფრო მეტ სტიმულს მიცემს და საზოგადოებად შემდეგ მიგვიღებს, როგორებიც ვართ. ჩვენ თუ გავაქტიურდებით და გამოვჩნდებით, ვისწავლით, განათლებულები ვიქნებით, არ ვიქნებით ისეთი ადამიანები, როგორც ყოველთვის ქველმოქმედების სახით შეგვხედავენ, ჩვენს უნარჩვევებს გამოვავლენ, ჩვენ შესაძლებლობებს, რა თქმა უნდა, საზოგადოებად დარწმუნებული ვარ, მე დღემდე ესე ვარ და ესე ვაქტიურობ, ესე ვსწავლობ დაბეჭდების და ჩვენი ქალაქში ნამდვილად არ შევიძლია. იყო რაღაცები, მაგრამ ეხლა ნამდვილად მიხარია. ქუჩაში რომ გავივლი, გამოვივლი, აღარ არის ის სიბრალულის თვალები, რაღაც პატარ-პატარა დღემდე არსებობს, მაგრამ ჩვენი აქტიურობით, ჩვენი ძალისხმევით, ერთიანი გუნდურობით, მე მგონი ყველაფერს დავწევთ. მეც გეთანხმები ამაში და მეც ყოველთვის მეგონა და ახლაც მგონია რომ ანუ განსაკუთრებული საჭიროების პირებმა თვითონ უნდა იაქტიურონ, დიდი როლი აქვთ მათაც, რომ საზოგადოება შეეჩვიოს და მიხვდეს, რომ სიბრალული აქ არსად არ არის მოსატანი და არც არანაირ კავშირში არ არის. მე ნამდვილად მასე მგონია და რა თქმა უნდა შემდეგ გარემოც მოგვარდება, როცა გამოჩნდებით საზოგადოებაში, ქალაქში ვივლით, რაღაც დასაქმებულები ვიქნებით, რაღაც აქტივობებს მოვაწყობთ, რა თქმა უნდა ის გარემოც შეიძლება თანდათანობით, თუნდაც კანონმდებლობითაც რომ კუთხითაც რომ მივიდგეთ, რა თქმა უნდა თუ ხმას არ ამოიღებ, გაჩუმდები იმასე, რა თქმა უნდა არავინ არ მოგაქცევს ყურადღებას, მაგრამ იმას არ ვამბობ რომ რაღაცა ხმა უნდა მივაწვინოთ, რა თქმა უნდა ყველას, მაგრამ იმას არ ვამბობ რომ რაღაც ინტერიგნული ან აქციები არა ჩვენი, რაც კი შეგვიძლია, რაც კი შესაძლებლობის ფარგლებში აქტივობები იქნება, სწავლა იქნება, გამოსვლა იქნება, ქუჩაში გავლა იქნება, ყველანაირად უნდა ვიყოთ მსად და რა თქმა უნდა დაბრკოლებები მით უმეტეს განსასწრებელი მე მაგალითად მაძლიერებს და ორმა გაძლიერებები მე ვფიქრდები თუ სად დაუშოშეს და რანაირად მივუდგე რა კუთხით მე ესე ვარ. ალბათ ყველა ადამიანი ასე უნდა იყოს აბსოლუტურად. ესე იქნება რა თქმა უნდა. მე ასე ვფიქრობ. ნამდვილად მეც ასე ვფიქრობ და ამიტომ მგონია ხოლმე შენ რო გიყურებ, რომ ანუ განცდა მაქვს ესეთი, რომ რასაც აკეთებ ხოლმე საკუთარი თავისთვის არ აკეთებ მარტო. შენი გაკეთებული ყოველთვის აისახება იმ ადამიანებზე, ვინც ასეთივე აქტიური უნდა იყოს, როგორც შენ ხარ და ამიტომ მგონია, რომ მაგალითი ხარ ამ მხრივ და ძალიან დიდი მადლობა მოკლედ. მე უბრალოდ ვამჩნევ იმას, რომ საზოგადოებაში რაღაც გახსნები რო არის, რაღაც წვეულებები რო არის, ეხლა დღეს შესაძლებლობის ქონებები ჩვეულებრივად მიდიან, მოდიან ოზურგეთში არ იყო ეხლა დღეს ძრები არის. მე ბევრ გადაცემაში ყოფილი ვარ, ბევრ ადამიანთან ჩვეულებრივად დავდივარ და მგონი საზოგადოებას მიღებლობა უკვე დაიწყო და კიდევ უფრო მიგვიღებს საზოგადოება. ამ მხრივ ხوار ფიქრობ, რომ რაიმე განსხვავება არის რეგიონებს და უშუალოდ დიდ ქალაქებს შორის, თუ ეს სტერეოტიპები ერთნაირია ყველგან და ერთი და იგივე.
ქალაქებში მე მაგალითად მეგობრები რომ მეუნებიან და სულ როგორ ხარ Facebook-ზე სულ რაღაც სადღაც ხედავ გააქტიურებულ არიან რეგიონები მართლაც მოწყობილები არიან და სახლებში ჩაკეტილები არიან სხვა მივარდნილი სოფლები სადაც არის მე მაგალითად ბევრი მეგობრები მყავს სადაც დავდივარ სახლში მასთან და მიხარი ყოველთვის და ყოველთვის უკეთო როგორ მოხვედი მარტო მაგრამ თუ ჩავიფიქრებ სულ აუცილებლად იმას ავასრულებ აი ასეთი ადამიანები მინდა რომ სახლებიდან გამოვიყვანო და იყვნენ ჩართულები საზოგადოებაში. კი შენ ქმნი გარემოს შენ სირგლობ და ძალიან კარგი იქნება თუ სხვა ადამიანებიც იგივეს გააკეთებენ. მეგობრები, რა თქმა უნდა, მე მეგობრობის გარეშე ერთი წუთითაც არ ვიქნებოდი დღეს ვინც ვარ, რა თქმა უნდა, მე საიდანაც მოვიდი საზოგადოებას საქველმოქმედო ასოციაციას რომ მადლობა არ გადაუხადო და არ ვიცი მე რაც ვარ დღეს ნამდვილად ამ ადამიანებების დამსახურებაა რომ დღეს რაიდეს წარმოადგენს თამარ ლურსმანაშვილი. რა თქმა უნდა, ყველას დამსახურება, მაგრამ მე მაინც გონი რომ პირველ რიგში ეს ყველაფერი შენგან და შენი ენებისგან იწყება. ის არის რომ მე მაგან მომცა დიდი ბიძგი, დიდი სტიმული და შემდეგ რა თქმა უნდა რა გარემოშიც მოვხვდი და მიმიღოს. წარმატებებს გისურვებთ თამარ მთელი სულით და გულით. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენი განაცემის სტუმარი იყავი და მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი დღევანდელი საღამოს სტუმარი გახლდათ ძალიან საინტერესო გოგონა თამარ ლურსმანაშვილი დაგიბრუნდებით ორ კვირაში ახალი სტუმრით და მომდევნო წიგნით კარგად ბრძანებით.